რომელ პარტიას დაუჭერთ მხარს საპარლამენტო არჩევნებში? 31 საუკუნე წყალი არ მოდის. ვის უნდა დავუჭირო, ის იმედი მქონდა. რატომღაც ჩემი სიმპათიები ისევ ქართული ოცნებისაკენ იხრება. მისვლა არ ვაპირებ. თუ მივედი, ან დაუჭერა ბურჯანაძე პარტიაი, აქედან აგე პატრიოტ ალიანსი, რომლებსაც უნდათ რუსი. მე არც ერთსაც არ უჭერავ მხარს. ვერას აკეთებ. ქართულ ოცნება უნდა მივუჭერ. ჩემთვის ვერ იცი. ნაციონალები. მე მგონი რომ ეს პარტია უფრო წკვიანი ხალხი არის. რა თქმა უნდა ამ პარტიას. კი, გადაწყვეტილი არ აქვს. არ ვიცი. არ ვიცი. ვინ ჩვენთვის რაღაცა მომავალს მოგვიტანს, მე იმას დაუჭერ მხარს. არა მომავალი არ არსებობს. ჯერ იქამდე დიდი დრო არის. ქართულ ოცნებას. გადაწყვეტილი არა გვაქვს ვის ავირჩევთ. არ მაინტერესებს. ეს უკვე თავს ვიკავებთ. ჯერ კანდიდატები ვინები იქნებიან დეპუტატობისა და ყველაფერი ვნახოთ. ქართულ ოცნებას. ბევრი რამე გაკეთდა. დავით ბაქრაძე. ვის მივცა ხმა? ივანიშვილიც აქვ პირდებოდა მე რა სიღარიბის ზღვარზე ვარ. საიდუმლოა ეს..